არადა. ჩემი დედა პატირე. აი, მსახური ვიშოვე. ამ სახლს ვარემონტებ. მაგრამ რა გინდა? რა იქნება აზრი არა. ყველაფერი კარგად იქნება, დამშვიდი. ო, მაგრამ როგორ აბა? აი როგორ შემოვირიგო? მითხარი რა, ქალი არა ხარ? მ? აუ, რაღაც შეიძლება კითხო? მ. აი იქ რო იყავი ამდენი წელი? არ გიღალატია? არა დო. ჰა, ეხა. აი მაგას ღალატს არ ვეძახი. აბა რას ეძახი? ა? მე ვიცი რას ვეძახი. შენ ის მითხარი. გვყვარებია ვინმე? მე? მ. კი, მყვარებია. ხო და? მოკიდე ჯიგას ხელი. მოკიდე, მოკიდე. მოდი ეხლა მონატრებას გაუმარჯოს. აი მონატრება მაგარი მურტალი რამეა. ხო იცი? აი როცა გინდა ადამიანთან ერთად ყოფნა და შანსი არა გაქვს. ხო, კი, ხვდები. მაგრად ეხავს. ხო. შენ შვილი ყავს? არა. მე შენ არ იცი ეგ რა შეგრძნებაა? მ. მოდი სიცოცხლეს გაუმარჯოს რა. არა, გაუმარჯოს, მაგრამ რო ვიცოდე, აი, ღიმაობას ვაპირებთ? მ? არა, თუ არ ვაპირებთ, მეც დავლევდი და მაგ პონტში რა. მ? რაღაცა. რა ფოტო? ბიჭო, მომეხმარე ჩემ. რა? რა აქვს ფოტო? რა უფერი მე? რა არის იმენა დასაჯე ჩემ თავს გაფიქრე. ეს რა მოწყურებული ყოფილა რო. რო გეკითხა არ უნდოდა ვაფშე. არა, შეჩემა დავლიეთ რა ბუხოია რა. რომ მომცეთ მობზანდით. ხო, წავედი, ტაქსი გველოდება, გამოსახებული მყავს. მობზანდით. ხო და წაიღებ წავედი რა, ჰა? წაიღე? კი. მე სამსახურში მივდივარ, დავაძექ, იცი ძმაო. რა სამსახური შეჩემა რისი თავი გაქვს? აქედან ხო ჩაიყვან ვატო? კი, ნელა. ის კარგად ვატო. ხო. ბოლოს ბარათით რო ჩაასხა. ის ქვითარი ვერ ვნახე. მანდარი რა, აი ან ბოლო ან ბოლოს. აა ხო აი ეს. ამდენი დაუ. აუ არ თქვა იმე. გამისე რა კაცი. ხო და რას გეუბნებოდი? სუპერი ჩამისხა ძმაო გავს. ვერ გავიგე რა თქვი? სუპერი ძმაო, სუპერი. გადმოდი რა. გადმოდი ბიჭო, გადმოდი. რა რა ხდება? ბიჭო, ბიჭო, გადმოდი მე! რა გადმოვიდე? ვინა? გადმოდი! რა მიმოხარ? რა უნდა გელაპარაკო? გოგო, მოდი აქ. რა დღეში? ყვავილები არ გაგიხმეს. ელენე. რა რაო რა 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 რო არ გაკალი მანქანაში არ შენ ესეთი ტონით ლაპარაკის უფლება რო არ გაქვს ხვდები ვაფშე? რო არ გაგინეს შენ და იმასაც ხვდები შენ ჰა? რო არ გაგინეს რა მოდი მოდი ერთი გამოდი მე ძალიან ნერვიულობ და მიტყდება შენთან. აი რა გიტყდება, რა განერვიულებს, მოიცა რა და. აუ მაგ, კარგად ვიცნობ მაგას და მაგიტო გეუბნები. აი დაწყნარდი რა. არავინ არაფერი არ მომჭამოს რო იცოდე რა. კაი, მიდი კოსი. აი წავედი ეხა გაკოცე და აბა შენ იცი არ ინერვიულო ჩემო საყვარელო გოგო რა და ხვალ შეგეხმიანები რა. აკაკი! ე რა რა ხდება? გაიზანით აკაკი. რა ხდება? ტრუპი მომიყვანე გარაჟში, ბოდიში. ბიჭო გატაჩი. ცოცხალია შეჩემა. რა დასვი ბიჭო. მოიცა ნელა ნელა ვინა ბიჭო ბუხოი ხარ შეჩე. შენ სიცოცხალი რატო? მოდი აქ. მიცანი? რა ხდება? მიცანი? შენ რა გინდა ძმაო? რა მინდა ბიჭო? ე? გათხოვილი ქალები გევაშება, არა? აბა. არა ძმაო, სხვანაირად გაიგე შენ. რა გავიგე სხვანაირად, ბიჭო? ელენე ჩემი მეგობარია. მეგობარს ყვავილებს ჯუქნი? არა, თვითონ იყიდა ეგ ყვავილები. ნუ მაყლევებ მეთქი, ბიჭო. ვის აყლევებ, ბიჭო? მშვიდობა გიყვარს? ა? გიყვარს მეთქი? მიყვარს. ო. მითხარი, რამდენი ხანია იცნობ და რა ურთიერთობა გაქვს? წლებია ვიცნობ, მეგობარია თქო, ხო გითხარი? მე ვაფშე ქალები არ მაინტერესებს რა. რა? რა და გეი ვარ რა. გეი, არა ისახად. ო. რა მეთქი, ბიჭო? გეი ვარ, მოძიშვილი ვიყო, თავი დამანებეთ რა. ქათამი ხარ ბიჭო? პეტუხი მომითრიე, ბოძიშვილი ვიყო? რა? გურამი! ვინც ეს მოისე მინახოს და ეგრევე არ შემეხმიანოს იმის დედა შევეციმე და აი ამ კატამ, აი გაიგე? ბიჭო, რა გჭირს? ო, დასვი რა ვაფშე ის კატა რა. მაინცა შეჩემა, ეს არის კნატა, შეჩემა. რაც არის დასვი, ბიჭო. ძმის თავ. რას მისმენ, ბიჭო? რას გისმენ, ბრო, ჩემთვის ვა. მე ვატო ჩლაიძე ვარ ხა მისუბნელი ბრატია ბიჭი მახასიათებენ განაბები, ვის ველაპარაკებ? მე ზაკა ვარ კერვალიშვილი, ბიჭო. ბრო, არ გვინდა ეგეთი საუბრები რა. როგორი საუბრები, ბრო? ესეთი ბრო. აუ ბრო, მომისმინე ბრო? აი ბრობას გაფიცე. მიპასუხე. ვის უსმენდი მეთქი წერო? შენ არ გისმენდი ბრო. მოიცა, ესე იგი ვიტყუები? რას იძახი, ბიჭო? ეხლა ჩამოვედი ევროპიდან და ესეთ ყლეობას პირველად შევესწარი. ხო და არა, შენი საქციელი ევროპული, ბიჭო. გაიგე? შენმა წამოდი რა, დაანებე თავი. წამოდი ეხლა, დაანებე თავი. შეიშვი რა, შეხედი შენ. აი ეს კნატა შენ, ჩემგან. დავაი, დავაი, დაუტოვა, წავედი. აბა კარგად. ბროებო. გურამი! შენი დედა მოვტყას. კაი ჩემ. მოდი რა, მოდი რა. ეგრე რა შეჩემა რა. იმენა მომენატრეთო. ჩემი ვატო დამიბრუნდა ბიჭო? ზაკა. ხო ის ვისაც ჩვენთვის ცუდი უნდა. ყველა ბოზია! შენ გენაცვალებ. ჩემი ძმა სიგარეტი მომე ერთი ღერი. არ მაქვს ძმაო, არ ვეწევი. სიგარეტი ერთი ღერი მომეცი მეთქი. არ მაქვს, არ ვეწევი სიგარეტი. მე რატო არ ეწევი? არ მინდა და არ ვეწევი. რა პრობლემაა? შენ ჩემი დასმული კითხვა პრობლემად აღიქვი? როგორ? აქ რამე საპრობლემოს ხედავ მეთქი? რა გინდა ჩემო ძმაო რა? ფული და ფუჩური მინდა რა, რა მინდა, რა კითხვებს სვამ? შენი სახელი მითხარი? დიტო მქვია. დიტო! მე ვატო ვარ ჩლაიძე ღამისუბნელი ბრადიაგა ბიჭი. შენი მასტი მითხარი ერთი. კაი რა, კაი. ადი გაიარე ჩემი ძმა რა. მე ზაკა ვარ კერვალიშვილი. ვინც გინდა იყავი ძმა.